დაუბრუნდით ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მეცნიერ თანამშრომელი ირმა ხოსიტაშვილი შემოგვიერთდა და ასევე ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მეცნიერ თანამშრომელი და მთავარი სპეციალისტი ქალბატონი ლამარა ჯიქია, რომელიც გახლავთ ავტორი დიახ ჯიქია ქაჯაია უკაცრავად ორჯერ თქვი შეცდომით თქვენი გვარი მედია მაბადია რომელიც გახლავთ ავტორი პროექტისა, წინ გვიდევს ჩვენ გამოცემა საბაწმინდური ოთხთავი და აი ამ შესახებ რო დავიწყოთ ქავტო ლამარა საუბარი, როდის მომზადდა ის და რა მნიშვნელობისაა თქვათ მისი გამოცემა. ხო შეიძლება რომ შევახედოთ მაყურებელს. ბძანეთ ქავტო ლამარა. საბაწმინდური ოთხთავი ამ ხელნაწერს ქვია, იმიტომ რომ აქ პარლიმენტის დამოკითხული გვერდები არის სწორედ მე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში ჩემი აზრი ასეთია საბაწმინდური ოთხთავი ჩვენამდე არ მოღწეულა თვითონ საბას ლავრა დაარსდა მართალია და ეს საბაწმინდის პატივსაცემად უწოდეს ამ ლავრას სადაც ეს მოღვაწეობდა ეს პიროვნება და იმის შემდეგ ეს არის ერთ-ერთი უძლიერესი კულტურული ცენტრი საზღვარგარეთ, პირველი კულტურული ცენტრი საბაწმინდისა. ამ ხელნაწერს დაერქვა სწორედ იმიტომ საბაწმინდა, რომ ტექსტი საბაწმინდურია. თვითონ ტექსტი ჩვენამდე არ მოღწეულა გარდა პალიმსესტების სახისა. ჩვენ რომ არ მქონდეს პალიმსესტები, პალიმსესტები ძალიან ბევრ საშუალებას გვაძლევს ბევრი ამოუცნობი საკითხის გაშიფრისათვის. აი თუ გაძლევს იმის საშუალებას, რომ დავაკვირდეთ თქვა ენის განვითარებას, დამწერლობის განვითარებას. დამწერლობის განვითარებას რასაკვირველია და იგივე ენასაც. როგორ არ გვაძლევს ამის საშუალებას, ეს რომ ამოიკითხავ ტექსტს, მე უკვე შეგიძლია რა ძგინა კიდე ენის მხრივით განიხილე და კიდე დამწერლობის მხრივ. დამწერლობას უეჭველია არაჩვეულებრივი, აი გადაშალეთ წერილი ნახეთ, არაჩვეულებრივი ხელით არის ქვედაფენა ნახეთ, ქვედაფენა ზედა არა. ფოტოებში ფოტოებში ქვედაფენა. და ის რა ქვია საბაწმინდურის სათაშორის საბაწმინდა დიდხანს არი არსება მე ის მეათე საუკუნის მეორე ნახევარში ისინი გადავიდნენ სინას მთაზე გადავიდნენ იმიტომ რომ ხშირად არბებდნენ მტრების შემოსება იყო და ამ საბაწმინდის ტერიტორიას არბებდნენ და ანადგურებდნენ ასე ვთქვათ და ამიტომ გადავიდნენ სინას მთაზე ის შედარებით უფრო წყნარი და მშვიდი მყუდრო ადგილი იყო ამისათვის და იქ გადაიტანეს თავიანთი ხელნაწერები იქ გადაიტანეს ყოველგვარი ტრადიცია რაც მათ ჰქონდათ იგივე ტრადიცია დამწერლობისა იგივე ტრადიცია ხელნაწერების შედგენილობისა და ასე შემდეგ ქავტო ლამარა აი ინფორმაციულად თქვათ რამდენად მდიდარია აქ რა შედის თქვათ სახარება ლუკასი მე წავიკითხე მათესი და ლუკასი ორი სახარება შედის აქ ამ ნაწყვეტში მათესი და ლუკასი მაგრამ ორივე აქ სრულად მაპატიეთ აი სრულად არის ეს თუ ფრაგმენტები მაგრამ საინტერესოა ის რომ ეს არის ლუკას სახარება ლუკას სახარება საერთოდ შედარებით უფრო გვიან შეიქმნა, ასე ვთქვათ, რედაქციულად უფრო სხვანაირია ვიდრე დანარჩენი მათესი, იოანესი და მარკოზის რომ ავიღოთ და ეს სახარება ჩვენთვის საინტერესოა იმიტომ რომ ეს ლუკას სახარება ჩვენ ხემძღვანელობთ სვანეთში დაცული ხელნაწერით და იმას რო ეძახიან ადიშის ოთხას ადიშის ოთხთავი და მე კი ახლა საწინააღმდეგოს გეტყვით თქვენ იმიტომ ეს უფრო ადრეა შექმნილი ვიდრე ის ადიშის ოთხთავი რომელიც ადიში დღეს ინახება იქ მთელი სახარება თავიდან ბოლომდე სრულია შეიძლება რაღაც ცოტა აკლდეს, მაგრამ რაც აკლდა, შეავსეს. ხო და ამ შემთხვევაში არ არის სრულ
შექმნილი მართალია ...1897 წელს ათარიღებენ ადიშის სახარებას, მაგრამ მე ვამბობ, რომ ეს შექმნილია გაცილებით ადრე. არ გამიწყდა მეოთხე, მეხუთე საუკუნეში. არ გამიწყდა. ირმას მივცეთ სიტყვა, ირმა არის პროექტის ერთ-ერთი მონაწილე. რამდენად რთული იყო ამ პროექტზე მუშაობა და ისიც უთხრათ მაყურებელს, რომ 28 აპრილს შედგება გამოცემის პრეზენტაცია ილია ბლაძის საგამოფენო დარბაზში. ქართული პალიმფსესტების კრებული მზადდება, ხო? 28 აპრილს შედგება აღნიშნული გამოცემის პრეზენტაცია, ხოლო ქართული პალიმფსესტთა კატალოგის პროექტი დაიწყება მაისის თვიდან, გაგრძელდება 2 წელი და საკმაოდ სერიოზულ სამუშაოებს მოიცავს. ეს არის შოთა რუსთაველის ეროვნულ სამეცნიერო ფონდში გამარჯვებული პროექტი და რომ შეგადიმარჯვებთ ამ პროექტში და საერთო პროექტი გაქვს და რომელიც მოიცავს ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში, ცენტრის ფონდებში დაცულ ისეთი ხელნაწერების კვლევას, რომლებიც პალიმფსესტურ ფურცლებს შეიცავს. მოგეხსენებათ, რომ ქართული ხელნაწერი მემკვიდრეობა, ისტორიული საბუთები და ხელნაწერები საქართველოსა და მსოფლიოს სხვადასხვა წიგნსაცავებში, მონასტრის ბიბლიოთეკებსა თუ კერძო კოლექციებშია დაცული. ამათგან მათი ქრონოლოგიური ჩარჩო მეხუთე საუკუნიდან მე-19 საუკუნეში თავსდება, მაგრამ უძველესი ტექსტები და თარგმანები მოღწეულია პალიმფსესტების სახით. ეს პალიმფსესტი ეწოდება ისეთ ხელნაწერს, რომელიც... კარგია, რომ თქვენ თვითონ მართავთ მაყურებლისთვის, შეიძლება ბერძნულს უცნობი. ბერძნული სიტყვაა და კვლავ გადაფხეკილს, გადარეცხილს ნიშნავს და ისეთ ხელნაწერს ეწოდება, რომელიც გადარეცხვის შემდეგ კვლავ საწერ მასალად გამოიყენებოდა. ეს არის ტყავი, იგივე ტრატი, რომლის დამუშავება საკმაოდ ძვირი სიამოვნება იყო საწერ მასალად. ამიტომ შლიდნენ, რაც აღარ ჭირდებოდა. ამიტომ გადარეცხავდნენ ძველ ტექსტს და შემდეგ უკვე ახალ ტექსტს წერდნენ. მიუხედავად იმისა, რომ კარგად საფუძვლიანად გადარეცხავდნენ, მაინც არის საწერი საშუალებების კვალი თუ განკვეთილობის ნიშნები და ამის შედეგად სწორედ ამან გამოიწვია ამოკითხვა. ჩვენში პალიმფსესტებზე მუშაობა უკავშირდება ივანე ჯავახიშვილის სახელს. მე-20 საუკუნის 20-იან წლებში მან დაიწყო მუშაობა, როდესაც კოკოვცოვმა გამოუგზავნა მას ქართულ ებრაული პალიმფსესტი. ეს ზედა და ქვედა ფენა შეიძლება იყოს ორივე ქართული ტექსტი, შეიძლება იყოს სხვადასხვა სომხური, ქართულ ებრაული და ეს საინტერესოა ასევე ამ კულტურების ურთიერთობის თვალსაზრისითაც. ეს ხელნაწერი, რომელზეც ივან ჯავახიშვილმა იმუშავა ოქსფორდის ბოდლეს ბიბლიოთეკასა და კემბრიჯის უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაშია დაცული. თალბოტონი ლამარა წლებია მუშაობს, ხო, პალიმფსესტებზე? წლებია, იმის შემდეგ... ძალიან დიდი ხანია, რაც დაარსდა დავიწყე მუშაობა ხელნაწერთა... წარმომიდგენია, როგორ გიყვართ პალიმფსესტები. რთულია, ხო, ქალბატონ ლამარა? ძალიან. ვიცი ახლა, იმიტომ გამიგე. აი, რა სირთულეებს შეიცავს მაინც ჩვენი მაყურებელი შეგაცხადა. იცით რა, დაინახო ახლა წაშლილი ასოები. ზოგს კიხედავ, მაგრამ ყველა სხვა. რა ტექნოლოგია არსებობს ამისთვის? ცოტა რომ ჩაგვახედოთ სამზარეულოში. შემთთვის ახლა ტექნოლოგიაზე მე ვერ გეტყვი, ჩემი თვალები არის. თვალები, მხოლოდ და მხოლოდ თვალები. ესეა ჯერისა ჩემი ტექნოლოგია და ისე პიროვნება არსებობს გიპერტია, რომელსაც ისეთი აპარატურა აქვს, რომ ყველაფერს ისე კითხულობს არაჩვეულებრივად, მაგრამ და ჩვენ პროექტიც ამას მოიცავს ზუსტად. ჩვენც უნდა შევიძინოთ ის ზუსტად ისე შეიძლება ვერ შევიძინოთ, მაგრამ უნდა შევიძინოთ მიახლოებით იმაინც, რომ იმ პროექტის საშუალებით შეიძლებოდეს პალიმფსესტების კითხვა, მაგრამ ძალიან ძვირია, ძალიან ძვირია. ხო, მაგრამ თვალი უფრო ძვირფასი არ არის ვიდრე ის. მაგრამ ეს თვალი ბევრს არ აქვს, ხო? რა თქმა უნდა, ყველამ არ იცის პალიმფსესტის. მაგრამ დამაბრმავა კიდევაც, ვერ ვთქვა ეს კითხვის დროს, მაგრამ
ძალიან სასიამოვნო რომ კითხულობ და რომ გაგიმართდება და რომ წაიკითხა რომელიც არ ჩანს და დაინახე და წაიკითხა ეს ძალიან საინტერესოა. ქავატო ლამარა, ირმო ჩემო კარგო, უღრმესი მადლობა უნდა გადაგიხადოთ მობრძანებისათვის. მადლობთ რომ ასეთ მნიშვნელოვან საქმეს ეწევით და ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია მართლა რომ ფართო საზოგადოებისთვისაც ხდება ცნობილი, ხო, აი ამ ფოტოების სახით. რა თქმა უნდა, პროექტის საბოლოო მიზანია ამ მონაცემთა ბაზისა და კატალოგის შექმნა, რომლის საფუძველზეც მოვლენ სამომავლო საქმეს, ერთი თაობა ვერაო ამ საქმეს, შემდეგ მოვლენ ახალგაზრდა მეცნიერები, რომლებიც უკვე ამ ბაზის საშუალებით, ამ ტექსტებზე დაყრდნობით ახალ გამოკვლევებს შემოგთავაზებთ. კავტო ლამარა, მოკლედ რო გითხრათ, კარგი შეგირდები გყავთ? აი ვინც გააგრძელებს მომავალში მუშაობას, კარგი, ხო? გიჯერებენ. არ გაბრაზებო. ძალიან კარგი. ძალიან გაბრაზება არ ხდება. უღრმესი მადლობა. იცით, მე მინდა იქ გაჩვენოთ ხელნაწერში, მაგრამ ჩვენ ტექსში აი აქ ყველაზე აი ერთი გვერდი გამოგვთავე. დიახ. აი ეს გვერდები და აი ეს მოდი შევახედოთ მაყურებელს და თქვენ მე თქვენ მითხარით და მე მეუთითო. ეს არის თვითონ პანიფსესტური ფურცელი, რვა ფურცელია. დიახ. თვითონ ეს ხელნაწერი ძალიან დიდი იყო, მაგრამ როდესაც გადარეცხეს და მე დაჭრეს. დაჭრეს და ერთი ფურცლი და გამოიყვანეს რვა ფურცელი, აი ეს პატარა, იმიტომ არის ასეთი პატარა ეს ხელნაწერები. და ეს არის ლუკა სახარება, რომელსაც მე აქ აქცენტება გამახვიერებ იმიტომ რომ ლუკა სახარებას როდესაც პალიფსეში ვნახულობ ჩვენ, ესე იგი გაცილებით ადრეა შექმნილი, ვიდრე დღეს სვანეთში დაცული. და ამიტომაც მიდიხართ იქით საუკუნეებში საფუძვლიანად. კი, ამიტომაც მიხედები უკვე. სწორედ აი ამ პალიფსესტების საფუძველზე. კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა ქალბატონ ლამარა. მადლობა ქალბატონ ირმა, წარმატებებს გისურვებთ და ჩვენ ყოველთვის მზად ვართ იმისათვის რომ ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში მიმდინარე ყველა მნიშვნელოვანი მოვლენა და სიახლე გავაშუქოთ, დედა. დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა და შევახსენოთ მაყურებელს 28 აპრილს, ხო, პრეზენტაცია. წარდგინება გამართება ახალი გამოცემის. ძალიან დიდი მადლობა.